კაროჩე, პერიოდია რანაირი, იცი, ბოსი, პირველ ვიყო ტრაქში კურკლი გვახმებაო რო იტყვიან, სიმონ კაის არ ველოდებით, არაფერს ტილებს დავდებთ მე და ტოპია, სიმონ ჩემი, არ ვატი ნახევარჯერ მშივრები მყრივართ, ყუაზე ხარ, სიმონ, კუჭი გვიღმუის რანაირად, იცი, მელუშე ეჯი გეიგონებს კაციო რო იტყვიან, სიმონ, ხო თან რანაირი ხმა აქვს იერკუჩ. იფენა ხუაზე ხარ, სიმონ, გონ ნებას გვაკარგიებს, ხანდახან ფრჩხილებს ვიჭამთ, ინდაყვებამდე ვარ ჩასულები მე და ტოპია, სიმონ, ამნაირი პერიოდი არის, როგორ საფახაოდ ვარ ციგარეტზე გასულები, მე ხუაზე ხარ, სიმონ, შევხედე მასტი გამოდის, სიმონ, რაღაც ხელში ხაჭაპური უგავია, მეორე ხელში ტიტანიკი შაურმა, სიმონ, მაგარი, აქეთ ხელში პური, მეორე ხელში პური კიდე, სიმონ, ტაკე, მოდი აქ, მე ვუთხარი, მოგახერწამ თავს, სიმონ, სამი დღის მშიერი ვარ, მე ვუთხარი, სტაცე ხელი, სიმონ, წავართვი ეს ხაჭაპური ტოპიას ვესროლე, სიმონ, ტოპიამ ტომი და ჯერში რო არის, ხო იცი, ჯერ პირი დამუწა, სიმონ, ჩამეეფშნა კბილები, მოხვდა ეს ხაჭაპური მერე სახეში, სიმონ, ლოღნაღძილებით. ამნაირი პერიოდი გვაქვს გამოვლილი. სიმონ, ე ჩემი ახლა ორ კაპიკს დაინახა, რაღაცა ურიცხავს ვიღაცა გოგოებს, ხო? მერე მოდი ჩემთან ტანჯვულა და მერე კი ეს იმას გენი, ეს იმას გენი. საბოლოო ჯამში. აუ, იმ ტიტანიკს შეჭამდა კაცი სიმონ ჩემი და ამ ის ზობიდენიებში კი კი ვერ გაცხები სიმონ. რა, ჩემ ტიტანიკია? არაფერი, ჩემ იმას უყვებოდი. კაცი. შენ ფეიკი მეგონი და იქ მე ქალებთან ვარ ნაწოლი არ შეგადარებ, გერო ღორი არ დაწვებაო რო იტყვიან ხო აზე ხარ. ბიჭო, ტანჯექს რას უყვები შე ჩემა კრუიზი და გამოგვიშვეს? ხო, შე ჩემ რომ მოვაკითხეთ ერთი სიმონ, გემი ნანახი გააქვს ხო ვაფშე იცი რა არის თქო, ოღონდ ფარდებიანი არ არის. სად ვაფშე ხოცეული რაც იყოს ისტორიისტიში აქ ნანახი ერთ რაც იყოს ყველაფერი მოუშვი და თუ არ დაეტევა მესამე ისიც იმას ქენით რა დაამატებ. ვალერე, შენ რაღაცა ძალიან უბრად ხარ რაც მოხვედე და თქვი თუ არა გამაიძებს ლუიზა დარბაიტე რა გჭირს მაინც და შენი პირით გირჩევნია რომ თქვა ისევე. რა გამოძიება უნდა ნუ რა გამოძიება რა თუ გახედე რა ნაკვეცნავე. არც მაგის უმაგისობა არის ნუგზარი წამია. არ იქ არ იქ აღარ მამირიდოთ ახლა. ბოდიშ და წამომს არ მინდოდა რა. ხო შენ გაქვს საბოდიშო სულ ეს საქმე ხო. თქვი ახლა რა მოხდა ვალერე? რა მოხდა და სანამ ყვებოდით და სანამ გულს გიშლიდით და გეუბნებოდით ორივე ცოლ-ქმარს რაღაცას ქე მიდიოდა საქმე კაი რამეთ, მაგრამ ხო, მაგიტომ მიდიოდა კაი რამეთ რომ ყვებოდი და რო აღარ ყვები, ე? კეც ხარ მასე, რა ვარ უბრალოდ. არა, რა არის იცი და ია ახლა მე დასაწუნებელი კი არაფერი მაქვს. ქე რო რანაირად იყო იცი, ქე რო გვიყვარდა ერთმანეთი და იმასაც უყვარდი და შეყვარებულებივით ვიყავით ორივე. ხო და ოჯახის ქალივით იქცეო და დასაწუნი მე რა მქონდა. კაი რამეთ იყო ყველაფერი, მაგრამ ერთ დღესაც მევიდა და გაბუსული იყო და არ მამეკაროო. ხო და ხმას არ ცემ შენო, არ დაგელაპარაკებიო. კაი, მეც არ დაგელაპარაკები, მაგრამ მე უთხარი, მაგრამ ის მაინც მითხარ რატო არ დაგელაპარაკო თქო. ხო, მაგრამ ვალერე რაიო, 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 მაგრამ გამანებე თავი, ის გოუგიან, ნატოს ამბავი გოუგია. შენ მე სიკვდილი კახბაჭა. შენეო ის ყოფილხარო, ცოლგანაშვები ყოფილხარო. უი, უი. ქე არ ვარ ახლა ეს ცოლგანაშვები, მაგრამ მაინც ასე გამოდის ნუ გზარი ხალხის ყბაში ჩემი მტერი ჩავა. მაგრამ ვერ უთხარი, იმ ერთხელ ლუიზა შეცდა თქო, მე ვერ დამაბრალე. ხე უთხარი და ია და ხეს გწევლა კარგად. რა გე ა? ძალიან მაგარი ქალბატონი ყოფილა. მე დღესვე მევიყვანდი მაგნე ამის მაცხევარს. დღესვე მევიყვანდი აქ. საკონ კარგი ვალერე. ამ ერთს გადავყლაპ ამ შენი ხათრით. აა ასე არის და აი ასე არის ჩემი ამბავი და ხო და ისევე შენ უნდა მიშველო რაღაცა და შენ უნდა რაღაცნაირად, იმიტომ რომ თქვენს იქით მე ნუ გზარი ძამი, თქვენს იქით მე გზა არ მაგ და ისევე თქვენ თუ არ კი, ვალერე, აბა რას ვიზამთ კაცო? მე ვეყვანოთ ნატო აქანა და ასე რა მითხრა, იცი, რა მითხრა? შემახვედრეო ნატო. ხო. დე ველაპარაკები ერთ-ერთშიო. რა მოხდა თქვენ შორის და მოხდა თუ არა რამეო? აუ, გავალ ბოდიშ თუ რა, აბანოც მაძლევს. ფუ, ენას არ მოусმინა შენ. ვალერე რა. გავაკეთოთ ეგ შეხვედრა არ არის პრობლემა. თან ნატოსაც ბავში წაბონში ჩქვინებულია ყოლება და ვარი კაცი ბავში ყოლია იცი. გლახე გლახე კუნაპეტი კუნაპეტი შავი შავი ხიხია ხიხია. გავაკეთოთ მაგ შეხვედრა. ისევე შენ თუ დაია, ისევე შენ თუ არა, მე სხვის იმედი არ მაქვს. კი, ვალერე, არ ვარ. ხარჯი ჩემზე იყო. ქალბატონების იმედი რო გაქვს, ჩემო ვალერი. მე და მიდი შენი საქმე კლალაც გეტყინირი. ასე ისე საყვარლები ესე იგი. ეს და ემის საყვარლები ესე იგი საკონელი. ბავშვობიდან მოყოლებული ასე წამოსახება იცოდა ხოლმე სულ და აი ასე იცოდა. მე გავაკეთებ მაგ შეხვედრას და მე ვიყვან ნატოსაც და ხარჯი ჩემზე იყოს, რაც იქნება. გაჭირდი ხა მაგას, აი მას ნუ გზარ შენ მაგას და არა, ისედაც შეწუხებული ვარ და ახლა მაგას რანაირ შეგაწუხოთ კიდე. არა, მე მოვძებნო ნატოი. მე მოვძებნო ნატოი. დედა რა შარში გამხვია ამ ხალხმა. არა და რამე მაინც მომხდარიყო ჩვენ შორის ისე ქე რომ რა კარგი არის კაცო, აი და ინახე. გლახე, გლახე, ხია. ამანებეთა. შენი არ უნდა იყოს სახავალე. ბოლოში ყველა საყვარელია რა. პრობლემა. რა გოგოებო, ხო არ მოვიწყინეთ? რა მოვაწყენ ჩემ მე და არ ვართობ ბაქანას იმან კაი იჭამენ, კაი ისვამენ, იციან რომ კაპიკს არ გადაახდევინებს არავის. ის ისტორია ხო არ მო? არა ტეხას. რა ფსიქ დონებში ჩემ. არ ტეხას იმან. არა ერთი არ ვარ მოყვებ იცი. კაროჩე, ტოპია გალახა ბებიამ იმისმა სკოლასთან სიმ 300 ბავშვის გვაწის. ანაირი ამბავი, აი ეს ამა მაყოლე შეჭი. ანაირი ამბავი იყო, კაროჩე, მასწავლებელი მათემატიკის გაკვეთილზე სიმონ საანგარიშო ვის გააქვო სახლშიო სიმონ ტკას დომინოში რო იმე ხო ასე ხარ სიმონ და ამ ჩემისა არა იცია ხელესი რა გინდა შეჩემაალა სიმონ საანგარიშო კი არა ავიჩი არ გაქვს სახლში რა საანგარიშო მე შეჩემა. ახა მე შეჩემა და მიუკარქიეს რაღაც ამ ჩემისა დაიჭირა ბებიამ ტკას ტკას 300 ბავშვი თვალწისი. კაი ისტორია. რა იყო ტანჯქში ჩემა მოწეულში ხო ახლა რეებს იგონებს შეჩემა. ხო არაფერ ჩაატყობს. არა გასკდებით რწყევით ჯიბო გოგო ბიჭი კი არის ჩემი ნანა არვადი ამ ხელა ნაყვასები ამოყავს. კაი შეჩემა რა ყველაფერს შეყვე ცოტა მეც დამაცადე ამ მოვყვე გოგოებს შეჩემა იგონებ რაღაცეებს ვიღაცა სხვის ისტორიებს ყვები აბა ეს ისტორიას ყვები ბრატ ერთი ის მოუყევი სიმონ შაურმა და ხაჭაპური რო იმას ვქენი ერთი ის იმას ვქენი ახლა სიმონ მათემატიკის გაკვეთილზე და მე საანგარიშო და და ახლა იმენა ბებიამ ის აა მადლობა ძმობილო გაიხარე შემოგევლე. მაგარი გა შენ ტოპი არა ხარ? გამაში რო გამოდიოდი. იესნია ძმა. ვალიშკობდი, მაგრამ მაგრად მეცოდება. ვის? შენი ტიშა გაცოდა. ძმა კაცო რატო არ წყვენ სიმონ ჭირებსა და გოგოებთან ერთად არის გამეიცარა იმენა ჩაქოლა სიმონ მაგარი შეგაცოდება და აა ჯერიო ძმა ვარ ჯერიო სხვის საქმე რატო არ წყვენ ვის არ წყვენ რა? ლუიზა ბიცოლა! ლუიზა ბიცოლა! ბატონო! უი კოკროჭინა შენ ხარ გამარჯობა შვილო. გესმენ აბა რაზე გამოგაგზანეს? მაღაზია კიდევ გაქვს. ეგ რატო არ გაგაგზანა ციცნო და მარინასთან ბებია შენმა. იმათ მაღაზია დაუხურესო და დააჯარიმოსო და მე რა ვიცი. ძალიან კარგად თუ დააჯარიმეს, რაზე გამოგაგზანეს? ბებიამ შაქარი მასწოს. გასესხებ კი არ მოგყიდი პაწუა. ფული ვერც ამიღია. არაფერი უჭირს, მოგცემ ახლა და ამან მიტანე 15 წუთში. მელოდი აქ. დააჯარიმებდნენ და დახურავდნენ, აბა ვის გოუხარია ჩემი ცოდვით. საქონები კი არავისი გლახა კი არავისი მინდა, მაგრამ აბა წადეს. ვის გოუხარია ჩემი ცოდვით. ახ ნუ გზა, ახ ნუ სად მიუქნი 10 წლის ბავში. 10 წლის ბავში. 10 წლის ბავში. კოკროჭინა. გარეთ რო გახვალ, ასე თქვი. დედა, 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 ლუიზას დაუხურია მაღაზია ითქო. გამამარტივესი და ბებია შენს ასე ვუთხარი ხუთნახევარი უნდა თქო, სხვანაირად აღარ უღეს მეტი ნაკლებ ასეთ ამ ხელა რისკს ვერ გაწემს ლუიზ და პიცოლა ითქო და ამას ხელი კარგად იმასქენი ეს გადის. გახეული არის დაიცადე ერთი წუთი. ბებია შენ სალაპარაკო ვერ გახვდები ახლა მე. ეს გამამარტივ რომ ხუთნახევარი არ არის სიკვდილი სად? კაი იყოს ესე შვიდნახევარი და შვიდნახევარი მომიტანე მე. ჩუმად, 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 ჩუმად. არაფერი არ მაქვს მე ახანა მაღაზიისნაირი იცოდე. სად ბრძანდებოდი ვაჟბატონო შენე? ფშნეტი ახლა ხელები რა იყო თაკოჩი გოგონა სად გაიქეცი სიმონ? ხო ასე ხარ ის მიმტანი შენი ნათესავი ხო აი ეს მიმტანი რა აი სახე მონგრეული მიმტანი შენი ნათესავი ხო არ იყო შემთხვევით ასე ძალიან გეწყინა. რავი გოგონი შენ მე ვიღაცა ანგრესორი ხო არ გონივა რა? ხო ასე ხარ. მივედი თუ არა სამსახურში, ვაფშე გადამავიწყდა სადიდო მერსედესის დიდი ლიმუზინები გვყავს ჩვენ და ემის გასაღები და მოგვიწია ემით ამ პატარა სამუშაო პატარა მანქანით, ოთახის მანქანით წამოსვლა ხო ასე ხარ და ეგ თემა იყო თუ არა. რავი, ცოტა დაუფიქრდი შენ ქცევებს და გაქცევებს თუ არა ბიზნესმენებს და მილიონერებს. არაფერი არ გვავიწყდება დედამიწის ზმზე. ბიჭი, პროსტო ვერ ხვდები იმენა ბრატ. ჩემი იმენა თან გადავყევი ბრატ. თან გადავყევი სიმონ, რეები მოუყევი ისი ბრატ. არ ვიცი ძმა სიმონ, არ ვიცი ძმა და არც მაინტერესებს და საერთოდ სიმონ, გიკრწალავ ძმა, ჩემ პირადებზე ვინმე გოგასთან მოყოლას. კაი, ბაზარი არ არის სიმონ, მაშინ სადაც მე ვარ მარტო იმას მოვყვევი მე ვარ, მადა სადაც შენ ხარ, მეც ვარ ეს მადა მად ვარ ყველგან მეც. ბაზარი არ არის. ნუ ყვები სად დამოყვე აბა ამერიკე მოყოლა. ეგ ფეიკო, სად წახვედი გოგო, სად გეიქეცი სიმონ? მისმინე ის წეღან რო რაღაცეებს ყვევ, ტოპია კი არ იყო, ვაფშე სხვა მასტი იყო, ჩემი ძმაკაცი ლევან არის სიმონ, ვაფშე სხვა მასტი არის. დავაი გეიჩიდე მერე მიდი. ახლა კაი დროსია სიმონ, ახლა კაი დროსია ძმა, მაგი სიმონ. ახლა კაი დროსია, ეგ არის ძმა. შენ რეალურ სახეს რო დაანახებ ადამიანს და დაანახებ ვინ ვარ და რა ვარ, მე აღარავის აღარ უნდიხარ. სიმონ, ზუსტად მაგიტო უნდა ვიშოვოთ ძმა, ძალიან ბევრი ფული უნდა ვიშოვოთ ზუსტად მაგიტო. შენ იშოვე თუ არ მე არ დავიკარგები მაგ რაღაცა ხოდები სიმონ. აა, იასნია ძმა. ესე იგი შენ რა გონია სიმონ ახლა რომ მე ვიშოვო ოქანა ფულები სიმონ და შენ მასე მიგატოვო ძმა. ე ბიჭო იშოვე და მიმატოვე ჩემი და რამანები და აი ეს. პროსტო რა პონჩი სიმონ. პროსტო რა პონჩი. პროსტო იმენი რა პონჩი ბრატ. აა, იასნია, მეცადე, მეცადე, მეცადე. გამარჯობა ჩემო კაკო, ჩვენ კომპანია ტოპ-ტენიდან გიკავშირდებით. კიდევ ხო არ ხართ გადაზიდვებით და დაინტერესებული? კი, ჩვენ კი, კაი, კი ბატონო ისა ვარ. აი რა ის იცით? მე თქვენი ნომერი წამეშალა, იმიტომ რომ 1000 ვინც მე უცხო ახლა 1000 ბანკიდან გაჭირვებული მირეკავს, იმიტომ რომ ჩვენ კომპანიას იმხელა ბრუნვა აქვს, თავისთავად გამოუდით ჩვენი შეწუხება და ხო ხვდებით. და კარგი, ესე იგი ისევე გნებავთ, ხო? აჰა, მშვენიერი, მშვენიერი. კარგი, ახლა ჩემო კაკო, მაშინ თქვენ მოდით რა გავაკეთოთ, იცი? თქვენი მისამართი მოგვწერეთ და ჩვენ რავი, უმალე იმ წუთში მომენტალურად მოვალთ ჩვენ ეგრევე. კი, ჩემო კაკო, აი, ნახეთ, პიარს მიწერეთ თქვენი ნომერი და პიარი მერე ჩვენ გვეტყვის. არა, პიარიც ეს ამ ნომერზე არის, ჩვეულებრივად კი. მომიგ არ იცნობ, ძმა, არ იცნობ, გევიცნო ადამიანი ჯერ ეს, იმიტომ მე მოგიკითხავ. რა იყო? რა ბღავი ვარ რა, ძმა. მივიდეთ ძმა. ჩვენებულ სტილში რაღაც შოუხვიოთ თავისი. აბა აბა ვინა, რაღაც დავახვიროთ ალბათ ჩემი დედა ავატირე და რა 1500 ლარი რო დავ რას ვაგებ ძმა? რას ვაგებ ჩემ არა პროსტო რა არის ტოპია მე დავიწყებ ახლა ლაპარაკს იმ. არა ძმა, ეს ცოტას დაუფიქრი ძმა, ჯერ ყოველთვის მენეჯერი იწყებს საუბარს. მე აგდიდებს დირექტორი და მე ისევ ამთავრებს მენეჯერი. ანუ ეს რას ნიშნავს ძმა? ეს ჩვენ ყველაფერი ერთმანეთთან ვართ ძალიან მაგას შეთამაშებულ სიტუაციაში ძმა. მაგაზე საუბრობს, მეც კი არაფერზე სიმონ. კი ბრა. ბაზარი არ არის იმაზე შეიძლება. საღოლ სიმონ არაფრიდან ხსნი ფულებს და გამოვა ეს და რატო დაკაივე და მუჭ კი არ დავგა თავს უა გაჭამა გიკვის გოგონა ეგდევე მაგრამ ჭამე თუ რამეს. ტოპია ჩემი დედა არ ვატირე სადმე წასასვლელი მავლიან თავისი ფეხით ბრატ მაგათ და ინახეთ რანაირი გულიანები ვარ ჩვენ ისე. ხო? სად ვიყავი და ეგ ვიყავი ემას. გამარჯობა ნუგზარი ძია. გაგიმარჯოს შვილოთ. ხო მშვიდობა არის ნუგზარი. რავი. არის კი ამომივარდა გული. რა იყო? შემრიცხავის დაუტოვე ამ ბავშვებს. ტბაზე მანქანა. რა იყო? არაფერი. წარმოიდგინე ახლა შენ. დასაკლავ ღოჩს რო ვერ იყიდი. 150 კილო იყოს დევით, არ მინდა 200-იანი თქო და 200 230 ლარი ვერ ჯიბეში მე თუ ვერ ვიყიდი. არ გიძახოდი გავსადე საშობაოდ ხორი გავსადე თქო, მაგრამ შენ გეუნები და ეგ გავარდა ყურებში ამას. რითი უნდა გამაზარდა ნუგზარ აჩუბინძე ერთი ხორის საჭმელს ძლივს შოულობ მე რითი მეჭიმია იმის. რა იყო შენ? რა კარალიოკი არ მოგივიდა ძალიან ბევრი. კარალიოკი ჩირი გავაკეთე საქონე. რა იყო რა სიტყვებზე შეუნამუშო ქალო ვაშლი მიჭრის და ხილეულობა მე. ვაშლი რო გადაბელი აღარ გახსოვს. დღე მალე რომ დავარდა. რატო არ ჩაყარეო რა შენ? ეს და არ არის გამოხატე შესაქონე რო შენ. რავა ღორი არის შე დედმამიშვილო რავა სიმინდს არ ჭამს მაგრამ გენანება გაიგე. როდის დათესე ბოლოს სიმინდი და როდის გათხრნე ბოლოს აბა გეხსენე. ესე იგი მე ღორის საჭმელი მე ვჭამ ამაში გამოდის და კაცი მიხვედი შენ ითი მიხვედი ე? მივედი. კი, შენ ჭამ. მე მივიყვან ძალიან მაგარ დასაკლავ ღორს. შენ გიხვეწნია ოღონდ წელები დამარიცხიე ნუ გზარიო და შენ გიტირებ ყოფის. გიშტები გიშტები ღორის წელებზე ღორი თუ ვერ იშოვე წელები მამიდანე გემერთობი ხოლმე საღამოობით საკონე რო შენ. ჩემ ძალიან მაგარი ძალს ჩემ ძმავს და დავარიცხე. ლუდა! ლუდა! ლუდაჩკა! მას სიხარულით გეტყვი. მოდი მოდი ქალბატონო. არაფერი მუხო, მოდი, მოდი რა გაი. მოდი. Что хочешь? საქმე აქვს შენ მას ძალიან კარგი. შემოგელოთ ჩემი თავი. ლუდა. ის წელები постараешь. Что это такое? Что тебе надо? ეს გოგო ღორნიე внутренности თქო რა თუ постараешь. Ой, ой, ой. ამას დავარეცხი. შენ ხო, შენ მიყარე ფლაკვეტაში. მაგას მოკიდე ხელი და წამოიღე. ლუდა არ გინდა შენ არ მოკიდე ხელი. როდის იყო საქონელი ღორის წელებს რეცხავ. ჩვენი კომპანია ტანჯიტობი უზრუნველყოფს ნებისმიერი გაბაეტული თუ არაგაბარიტული ტვირთის გადაზიდვას საქართველოში და არა მარტო საქართველოში, მის ფარგლებს გარეთ. ჩვენ თვალხურწევთ ნებისმიერ კდეზე გადასავადზე, რაც შეიძლება ჩვენსა და კლიენტს შორის იყოს. ჩვენ ყველა დღე, როდესაც დილას ზეზე ვდგებით, ჩვენ თავს ვეუბნებით: აბა, შე ტრიკიანო ბავშვო, და რა გიაწიე? ბევრი იშრომე და გამოგივა. შენ აუცილებლად შეძლებ ამას, ჩემპიონო. კი, უკადრებელს ვიკადრებთ. მთავარია საქმე გაკეთდეს. მე ერთი წამით ჰეც და უმნიშვნელოვანეს თავას დავამატებ. ჩვენ არ ვფიქრობთ არაფერზე, ჩვენ ვფიქრობთ ყველაფერზე. და ზუსტად ეს არის ჩვენი კომპანიის დეზლონგიც. დეზლონგი, არა დეზლონგი, ჩემმა კოიკა ერთი წამით თუ შეიძლება დამშვიდით ხუმრობა ხახარი კარგია, მაგრამ მე მგონი ჩვენი კომპანიის დირექტორს ახლა ყანყლატოს გამოუგებ და ამ ყველაფერს მიგიტოვებთ. რა იქიდან მიგიტოვო ჩემი და რა რას გადამაყოლებ? ბიჭო, ნუ ჩხუბობთ. არა, კამე. მოდი მოვიფიქროთ. თან-თანხაც ისეთი გიწერიათ, მე მგონი ჩვენთვის ბევრს არაფერს არ ნიშნავს. უბრალოდ ერთი შეკითხვა მაქვს. თანხას თავიდან აიღებთ თუ საქმის შემდეგ? არა, ჯერჯერობია საქმე. არა, ჩემო კარგო, წინასწარ ავიღებთ ჩვენ ახლა ფულზე დახამებულების რა გვეტყობა, უბრალოდ კონკრეტულად რამე ტრანში უნდა დაფიქსირდეს, რომ ჩვენს ბუღალტერს აუხსნათ როგორ და რა რათა გამჭვირვალედ იყოს. ვა, ვახტანგ, როგორ ხარ? გამარჯობა, გენაცვალე. შენ როგორ ხარ? გამარჯობა. ერთი წუთით ვახტანგ. ჩაგერიცხა 10 ლარი სინათლისი ნუღზარა ჩუბინიძე შესაქონელო რო გვავყოფ სიმნელეში აქ არა. მაგათი ლარი მე სპეცომ არ ჩავრიცხე, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ სპეცომ ჩამიჭრეს მეცემე. რა თუ არ კითხულობ მაგათი ლარით რა გავაკეთე? რა გააკეთე? ძალიან მაგარი საქმე. მეთქი ბიჭო, მეთქი. მეც არ ვკვირდები ჩემ თავს. რა მჭირს, რისთვის მჭირს? თურმე ბიჭო, ქალაქის ჩამოსასხმელი პივა გენაცვლება. გეიხსენე, რაღაცას თუ უფიქრდი, მაგრამ ამის ხელში მაგასაც უფიქრდი. საქონელი. დავლიე პივა და ადამიანის სული აბა თუ რამე მელანდება, აბა თუ არ ვხედავ. რამე გელანდება ამ სიმნელეში შესაქონელო შენ. რა კარგი დრო იყო ის ერთობად კაცმა ნატრება ხოლმე ფეთში და ისე. აბა გოგო, აბა. რა იყო კაი დრო მუხრანი, მაგრამ ახალგაზრდები ვიყავით და გვენატრება ის. და ღამება მიხაროდა ხო? მე გათენა მომიხაროდა. მე გათენა მომიხაროდა 6.5-ზე, 6.15 წუთზე ბევრჯერ ყოფილი რომ 5 საათზე მთვრალი ყოფილიყო. გახსოვს? როგორ შინო ხოლმე. წამოდი შე ჩემო, დაგვიდეგი გვერდში თქო და მაგრამ არ ინდობებდი და ახლა ბევრჯერ ყოფილა, ბევრჯერ თან ბიჭო რა უბანი გვქონა ესე. წყალწაღებულები ვიყავით სულ ყველა, კაცშვილი არ მუშაობდა. არავის არაფერი ქონა და აბა თუ იმე რამე მალამდა. ახლა რას ვიცი არ გეიარო, სულ ყველა რაღაცას მოტავს. არაფერი იყო და რას მოს მოტავდნენ მაგის ზედ დამიტყო. ჩემ ოჯახს მაინც არაფერი არ აქვს დაყოლა შემთხვევაში. ბიჭო,. შენი ბარობით ნუგზარ ჩუბინიძე. ეს ჩვენ მყავდა 100 წლის კაცი იყო გრამიტონიში, ეს ტუალეტ. საწყადე კარგი კაცი იყო. ოხ ბიჭო, 100 წლის კაცი იყო. გახსოვს 100 წლის იუბილე საგ გადაუხადეთ. რამდენი გეისტურა ახლა მაგ კაცმა, კაროჩე. ეს ხო მე ეს ძირა მხარე სუმაკის მონელებული იყო რანაირ არ ცოფს აკეთებდა. 100 წლის იუბილე გაუკეთეთ სასაფლაოზე, კრადიბიშში რა. გაუკეთეთ მერე ფაცხები შეუკრეს ამათ, მე ესენი ბავშვად იყვნენ და დავაგზავნეთ წკნელებზე და უცებ რა შევკარით ეს ფაცხები რაღაცები და გადაუხადეთ 100 წლის იუბილე, თან მეუბნები. გრამიტონიც მე უთხარი, შენ ხო იცნობდი? რას არ ვიცნობ მე რომ ამიყვანეს ორ წელიწადში. შენ შენ ხო. გრამიტონიც მე უთხარი, ბარემ სასაფლაოზე გიხდი შეჩემა იუბილე და კედარში აქ არა თქო და. საწყალი, საწყალი. რა მალაპარაკებდა რა, 102 წლის იყო საწყალი, მერე გევითებით ბედზე და რა ვარც გამარჯვების დროშა გოუშვით ლიხას. ავა რაღაცას მოვჩეხე თუ არა. რა მალაპარაკებდა ბიჭო. გამოფაცეს ლოდა მოუკელი მაგას შენე თუ არა. ტუალეტში ვეღარ გახვალ რომ მოგიდეს. ლუიზას ყამდა ძალიან მაგარი. უნი ოჩინ ხაროში ატეც რა. არ გეიგონოს იმ მშობელი ძაღლა. მე რა უნდა მითხრას, ძალიან მაგარი მამა მყამდაო რა უნდა წავმართ. მე არ ვიცი რა გაცაყვანე. რა ვინ იყო რა ის იყო. პროსტო დაგლეჯილი ჯინსის ჟილეტი ქონა და მაგით ფასდებოდა უბანშიც. მე რამდენი უნდა გახსოვს რომ დავდებინით ხოლმე, გავხადოთ და იმას გქონა. არ მინდოდა ბიჭო, არც ისე თვრებოდა სხვადასხვა ის ფეხი შეშლებოდა რაღაცა დეგუებრალებინა, ბიჭო, შემოვხდით იმას, მაგრამ რო რამე დენახნა პირველი გამქცევი და დამწერი იყო ყველაფერს რაც იცოდა, რაც იცოდა ყველაფერს ჩაჩვენეს განა. დე მგონა მაგას ჩემი ქალიც. რა შესამ, რამდენჯერ უთქვია იმას, რომ მეო ძმაო, ბეჭი არ მივარგო და მეო, ჩემ ბიჭს მოუთხრა დედის ტრაგიო ბიჭო, მაგ ბიჭი არის, კიდე კაი, ნუგზარი შენ შემოხვედი ჩემ ოჯახშიო, რამდენჯერ უთქვია ჩემ სიმავშო, კიდე კაიო, მეო, გოგო. მევიდა შუქი, მევიდა. გამაიხედე თვალებში. ეტყობა ტანჯული ჩარიცხა დედა ენაცვალოს, იგრძნო ბავშვმა. ჩააკლე მას, ემე ჩარიცხული ნათდება, ჩემი ოჯახი აღარ ყოფილა ჩემი საშარი ბიჭი. და მევიდა თქვენი ძამია რუსთანის დარეკა. ეგ რა მოსახლეში მანქანა გამიფუშტავ და ჩემ ამიგეს, რომელიმე ჩემი ძამიაო. მიდი ჩემ ამით ჩაუნდექი. მანქანა შენია და შენ ჩაუნდექი თუ გაცდა რა. მე ბიჭო ჩაუდგებოდი პროსტო. მე ხო ბელაია მაგ ჩემ. მამეცი მე ჩაუდგები, მამეცი, მე ჩაუდგები თუ არ შეგწყვება არც ერთს. კარგი ძვირფასო, პროსტო ადგილზე გაათფე გეხვეწე. სად ვიყავით ბრატ? სანამ კი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ, შენ რა მეხოდი მე გენაკლებ ბრატ. მე გეკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგეხარჯა ბრატ, ერთი პერე დარჩა ბრატ. მე ვიდა ტოპე და წევიდა ბლატო და ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა, ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პაო და ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათთან მას რა გვისმენს ბრატ? ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდი რამე გინა? მოდი აქ დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენც. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ გევიმართებით ჩვენც. ტოპე არ ასწორებს, არ უტარებს, არის ფაქტი. მასეა რა. შეთესლო ვაჟა ფშაველას რა თქვი? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრით? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე ვარ ძველებურად.